როდესაც ჩვენს ყოველდღიურობაში ქრისტეს მივიწყებთ და ვკარგავთ წამებს ისე რომ მასთან არა ვართ, ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში რო იქ არ მოგვივიდეს, როგორ ამბობენ ცხვირში, უკაცრა როცა ღვთის წინაშე დავდგებით გარდაცვალების მერე, ვეცადოთ რომ აი ეს მდგომარეობა, როცა ჩვენ ღმერთი არ გვახსოვს, ეს მდგომარეობა ნელ-ნელა გაიშვიათდეს და უფრო ნელ-ნელა მივიდრიკოთ იმ ცხოვრებისაკენ, როდესაც არასოდეს ქრისტეს გარეშე ჩვენ არ ვიქნებ. ეს მიღწევადი რომ არ იყოს, არ გვექნებოდა აი ამდენი რამე მოცემული და არ გვეყოლებოდნენ ეს უამრავი დასი წმინდანებისა, რომლებმაც ზუსტად ასე იცხოვრეს. ეს შესაძლებელია. ეს არ არის რთული, თუ ადამიანი ამ გადაწყვეტილებას მიიღებს და ამ გადაწყვეტილების აღსრულებას, ესე იგი, მთელი არსებით დაიწყებს. იმიტომ რომ, რატომ არ არის რთული და შეუძლებელი? იმიტომ რომ ერთი ღმერთი გვეხმარება. მარტონი არა ვართ ჩვენ ამ ბრძოლაში.